დავიწყოთ პრინციპში, ხო? თანამშრომლობა იქნება ყველა მიმართულებით. ერთ-ერთი ძირითადი მესიჯი, ასე ვთქვათ, რომელიც მე ხარ შემიძლია ვთქვა, არის ის, რომ ეს იქნება მთლიანად გახსნილი პროცესი და გამჭვირვალე. გამჭვირვალე არა მხოლოდ ჩვენს საქმიანობასთან დაკავშირებით, არამედ ასევე ხელშეწყობა იმ პროცესებისათვის, რომ მთლიანად აღმასრულებელი ხელისუფლების სხვადასხვა რგოლის საქმიანობა იყოს გამჭვირვალე. ჩვენთვის შედარებით ადვილია ცხადია ინფორმაციის მოპოვება და ჩვენ ყოველთვის ვქნით მზად, რომ ეს გაუძლიეროთ საზოგადოებას და ხელი შეუწყოთ იმას, რომ საზოგადოებრივი კონტროლი მიმდინარე პროცესებზე იყოს ძალიან აქტიური. ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი ასევე, რომელიც უნდა ვახსენო, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის ის, რომ ჩვენ ძალიან ფართოდ ვითანამშრომლებთ როგორც გამგეობებთან, ასევე საკრებულოებთან, მათ თავმჯდომარეებთან და გავაკეთებთ ამას არა იმიტომ, მხოლოდ რომ ესეთი ჩვენი სურვილი, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ პატივცემთ ხალხის არჩევანს. ეს პოლიტიკური ძალა, რომელიც არ უნდა იყოს ის, რომელმაც მეტი ხმა დააძლევა არჩევნებში, ბუნებრივია არის ამჟამად ხელისუფლებაში და ჩვენ ვართ ვალდებულები მათთან არა უბრალოდ ასე იგი თანაარსებობის პირობების უზრუნველყოფ, არამედ რეალურად ვითანამშრომლობთ, იმიტომ რომ ჩვენი პირველი მიზანი ჩვენი და მე დარწმუნებული ვარ ყველანაირი საგანმანათლებლო ადამიანის, რომელიც პოლიტიკურ ძალას წარმოადგენს ის არის პირველ რიგში ჩვენი მოსახლეობის, ამ შემთხვევაში ჩვენი რეგიონის მოსახლეობის, თუმცა ზოგადად კეთილდღეობის უზრუნველყოფა, იმ პროექტების, იმ ხედვების ხელშეწყობა, რომელსაც მთლიანად ქვეყანა მიყავს წინ, ასე რომ მე ვარ ძალიან დიდი იმედით, რომ ეს არ გაუჭირდება სწორედ იმიტომ, რომ მიზანი, რომელსაც ეს თანამშრომლობა უნდა ეფუძნებოდეს, იქნება მთლიანად ქვეყნის წინსვლა, რეგიონის წინსვლა, ამ შემთხვევაში პირველ რიგში ცხადია. ეს არის ზოგადად, რაც ახლა თანამშრომლობის კუთხით შემიძლია ვთქვა. კიდევ ერთი, რაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ვფიქრობ, ჩვენი მუშაობის დროს არის ის, რომ თვითონ მოსახლეობასთან ახლო კონტაქტი, კაბინეტიდან შეუძლებელია ყველაფერი გაიგო ადამიანმა, ამიტომ ძალიან აქტიურად იმოძრავებთ, ვესწრებით პრაქტიკულად ყველა ოჯახში, ესე რომ ვთქვათ, შევიდეთ და ხალხს დაველაპარაკოთ, მათგან გავიგოთ პირველ რიგში. არა მარტო ის თუ რა აწუხებთ, არამედ როგორ უყურებენ ისინი იმ მოვლენებს, რაც ხდება. ხო, ერთი რამე შეიძლება რაღაც მიმაშდეს სიტყვაზე მომგებიანა ქვეყნისათვის, რეგიონისათვის, მაგრამ საინტერესოა თვითონ მოსახლეობა როგორ არახავს ამას და კომუნიკაციის ხარისხის გაძლიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ კუთხით და ამაზე ვიმუშავებთ. მერე თუ იქნება კითხვები, მე შემიძლია რაღაცები კონკრეტულად გითხრათ, არ ბევრი არა, მაგრამ მაინც იმიტომ რომ რეალურად პირველი დღეა გუშინ მიან ჩამოვედი, შევხვდით თანამშრომლებს და რაღაც გავცვალეთ აზრები, რაღაც 30 საათის განმავლობაში ეს იყო სულ პირველი სამუშაო დღე რეალურად. ერთი ძირითადი პოსტულატი, რომელიც მინდა ვახსენო და მიმართ მოსახლეობას, არის ის, რომ ნებისმიერ ხელისუფლებას რაც არ უნდა მოგწონდეს, არ მოგწონდეს თუ როგორც არ უნდა იყო განწყობილი მის მიმართ, აუცილებლად ჭირდება კონტროლი. ეს არის კეთილის საქმე იმავე ხელისუფლების მიმართ ყოველთვის და ამ შემთხვევაში ჩვენ წარმოვადგენთ ბუნებრივი ოპოზიციურ ძალას და მე დიდი იმედი მაქვს, რომ მოსახლეობის კონტაქტი ჩვენთან იქნება ძალიან აქტიური, თუნდაც იმისათვის, რომ ჩვენ აი ამ კონტროლში გავუწევთ აქტიური დახმარება. ნებისმიერ ძალაში შეიძლება რაღაც ბალანსი, ხო? ასე რომ ჩვენ ვართ ამ მდგომარეობაში დღეს, აი ამ პოლიტიკურ სიტუაციაში, როგორც ვიმყოფებით, არაფერი ამაში ტრაგიკული არ არის, იმ შემთხვევაში და იმ პირობით, იმ დათქმით, თუ იქნება თანამშრომლობა გახსნილი და პროცესები იქნება ბოლომდე გამჭვირვალე, რის იმედიც მაქვს და მოსახლეობას იმიტომ მიმართავ ამით, რომ ეს შეუძლებელია გაკეთდეს რომელიღაცა ადმინისტრაციული ერთეულის აქტიურობით მხოლოდ. აუცილებელი არის თვითონ მოსახლეობის აქტიურობა, აუცილებელია, რომ აი ეს შიში, რომელიც მოსახლეობაში არსებობს, არა, აი მაგალითად შეიცვალა ხელისუფლება, მაგრამ ჩვენ ვართ მოწმე იმ სიტუაციის, რომ თურმე ეს არ ყოფილა უებარი წამალი შიშის წინააღმდეგ, ხო, იმიტომ რომ ეს თვითონ საზოგადოების მენტალიტეტშიც არის გარკვეულწილად ფეხმოვკიდებული და მე მინდა ყველას მოვუწოდო, რომ არაფერს აიში არ არის, ჩვენ ერთ ქვეყანას ვაშენებთ და უბრალოდ ვითანამშრომლობთ ერთმანეთთან და ვიმსჯელოთ გახსნათ.
იმჟელოდ გავცნობთ იმ პრიორიტეტების შესახებ, რომელიც ისევ ჩვენ გვჭირდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მართლა ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ძალიან ისტორიულ რეგიონში, სადაც ხალხს ისტორიული ძალიან გრძელი და ძალიან რთული მეცნიერება აქვს, არანაირი პრობლემა არ უნდა არსებობდეს იმისათვის, რომ სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულების მქონე ძალების არსებობის და თანაცხოვრების მიუხედავად, თუმცა ეს ნორმალური პროცესია თავისთავად დემოკრატიულ საზოგადოებაში, ეს არ უნდა გადაიზარდოს რაღაც ტიპის დაუწყოებაში, რაღაც ტიპის შიშში, არის გარკვეული მაგალითები ამისა და იმიტომ დავიწყე ლაპარაკი. ადამიანმა უნდა ერთად იცხოვრონ და ერთად აშენონ ქვეყანა და აირჩიონ იმ იდეებს შორის, რომელსაც პოლიტიკური ძალები სთავაზობენ. ჩვენ სწორედ ამ პროცესს შევიწყოთ ხელს და ვეცდებით ეს გავაკეთოთ ძალიან აქტიურად. ერთ-ერთი ჩვენი ფუნქცია არის ცხადია მაკონტროლებელი ფუნქცია და ეს კონტროლის მიმართულებით ვიქნები ძალიან აქტიურად ჩართულები მუშაობაში. ყველა ცალკეული გამოვლინება, შეწოვლის, მხარის და რაღაც ნეპოტიზმის ამაზე გვექნება ძალიან მწვავე რეაგირება ბიზნეს შემთხვევაში და ვფიქრობ, რომ საზოგადოებისთვის ნამდვილად არის სასარგებლო და სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს უნდა ვაკეთოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ პროფესიონალი ხალხი ინიშნებოდეს თანამდებობაზე. ნეპოტიზმის გამოვლინება არც ესეთი ძაფრითული ფორმით არ არის ის, რაც ქვეყნის ისვლას უწყობს ხელს და ამას ჩვენ ძალიან ისე გავაკონტროლებთ მჭიდროდ. საბიუჯეტო პროცესები ასევე თემა, რომელსაც შეიძლება ყურადღება. ჩვენ ძალიან ყურადღებით შევხედავთ, როგორ იგეგმება ბიუჯეტები და როგორ იხარჯება შემდეგ ბიუჯეტები. იმიტომ რომ ბიუჯეტი არ არის უბრალოდ რაღაც ციფრების გროვა, ხო? ეს არის გარკვეული პოლიტიკის გამოხატულება და ის აჩვენებს იმ პრიორიტეტებს, რომელიც დამგეგმავმა სუბიექტმა, ასე ვთქვათ, გაატარა და რის გაკეთებასაც გეგმავს მომავალში. ამიტომ ეხლა უკვე არის დამტკიცებული ბიუჯეტები, მე არ ჩამიხედე ეჯერხმათ, მაგრამ ამ დღეებში უკვე მაქვს დავალება მიცემული აპარატისთვის, რომ ეს ინფორმაცია მოგროვდეს და ჩემ ანიტაზე მოგროვდეს ისტორიის არსებობს ხაზია. და აქაც ვფიქრობ, ეს იქნება ჩვენი საზოგადოების ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინტერესის საგანი. თანამშრომლობაზე დავბრუნდები ორი სიტყვით. მე გუშინ გადავხედე თვითონ ადმინისტრაციის, სამხარეო ადმინისტრაციის ბიუჯეტს და სიმართლე გითხრათ ძალიან ესეთი გულდაწყვეტილი და ცოტა გაოცებული ვარ. იმდენად აშკარა არის აი ამ სტრუქტურული ერთეულისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ორგანოსთვის ესე ვთქვათ ძირის გამოთქმის ცდელობა, იმიტომ რომ ელემენტარულ საშუალებებში არის პრობლემა, როგორც არის გადაადგილება და უშუალოდ ხო რაღაცების საოფისე საჭიროებები დაუშვათ. ბევრი ასეთი პრობლემაა, თუმცა ჩვენ ამას გვექნება საუბარი. მე ვფიქრობ, დაგებით მოეკიდებიან ახალი ხელისუფლების წარმომადგენლები ამას, იგივე ფინანსთა მინისტრო და მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად იმედი მაქვს რაღაც პიროვნების გამარჯვებასება იქნება შესაძლებელი. მე კონკრეტიკაზე არ წავალ, იმიტომ რომ არ მინდა რაღაც ციფრებით გადავტვირთოთ, მაგრამ თუ ახლა რეალური პრობლემა იქნება, ამას მე აუცილებლად გადავაცნობებ, არ დაგიმალავ ნამდვილად. ერთი ძალიან საინტერესო ჩვენთვის სამუშაო იქნება შეხედვა იმაზე, თუ რამდენად გრძელდება ის პროექტები, რომელიც იყო წამოწყებული და ლაპარაკია პროექტებზე, რომელიც რეალურად უწყობს ხელს საზოგადოების კეთილდღეობის ამაღლებას, ქვეყნის განვითარებას, ჩვენი საზოგადოების განვითარებას და ჩვენი საზოგადოების და რეგიონის მომავალს. ამიტომ ყველა პროექტს ცალ-ცალკე შევისწავლით, რა სიტუაცია, რა გრძელდება, რა არ გრძელდება, მიზეზებს, ხო, თუ მოვისმენთ არგუმენტებს, ამასაც ჩვენც გაიგებთ ალბათ ოპონენტებისგანაც და ჩვენგანაც იქნება თქვენთვის ცნობილი, თუმცა მე ვფიქრობ, ჩვენი მუშაობის პერიოდში ყველაზე თვალსაჩინო, რაც შეიძლება იყოს, იქნება სწორედ ეს კომუნიკაციის გაზრდა საზოგადოების
ყველა წარმომადგენელთან, ყველა ნაწილთან და მე ვფიქრობ, ეს არის სწორედ ის, რაც შეუწყობს ხელს მთლიანად მდგომარეობის გამოსწორებას, საზოგადოების ინფორმირებულობის გაზრდას და იმავე საზოგადოების მიერ ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღებას, როდესაც ამის დრო ხდება ხოლმე არჩევნებზე თუ სხვა შემთხვევაში. ეს არის პრეზიდენტის დავალებაც და მე ძალიან აქტიურად ვეცდები, რომ გავართვა ამ ყველაფერს თავი. მე ვფიქრობ, ზოგადად აი შევშერდები და მოვუსმენ თქვენს შეკითხვებს თუ შეიძლება. საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ მეტნაკლებად უკვე გეცოდინებათ არსებული სიტუაცია. ანუ სისტემატურად მიმდინარეობს გორში დაუშვათ სხვადასხვა დაწესებულების ხელმძღვანელების შეცვლა, ასევე რეგიონის შემავალი მუნიციპალიტეტებში არის საკადრო ცვლილებები და რას გვეტყვით, რა იქნება მომავალში, ისევ გაგრძელდება თუ შეჩერდება ეს პროცესი? ეს არის ისევ კონტროლის ნაწილი, რომელზეც მოგახსენებთ, აი სადაც ჩვენ ხელი არ მივიწვდება კონკრეტული თანამშრომლობის დანიშვნა მოხსნაზე, იქ ჩვენ ყურადღებით ძალიან შევხედავთ რეალურად რა ხდება, ვინ თავისუფლდება, ვინ ნიშნება, რა მიზეზით, არის თუ არა ის მიზეზები, რომელიც რეალურად საქმის ინტერესებიდან არის გამომდინარე, თუ არის ეს პოლიტიკური დევნა დაუშვათ, ხო, ან ნეპოტიზმი, შეიძლება ეს არ იყოს პოლიტიკური მიზეზი, მაგრამ იყოს ის, რომ დაუშვება თანამდებობის პირს უშრო მისი ახლობელი მეგობარი ნათესავი მოიყვანოს სამსახურში, მიცეს რაღაცა სამუშაოს ხო. ყველა შემთხვევა, რაც ჩვენამდე მოხდეს ყურადღება მოახერხებს და ჩვენ ამაზე ძალიან აქტიურად ვიმუშავებთ, რომ მაქსიმალურად იყოს ინფორმაცია ჩვენგან, თქვენ აუცილებლად გექნებათ და ყველა შესაძლო რეაგირება, რაც პრეზიდენტის წინააღმდეგ ამ შემთხვევაში შეუძლია გააკეთოს, არის სრულად გარანტირებული შემიძლია გითხრათ. ბატონო, რამდენად პრაგმატული იყო თუ შევაგუწრფელად, რამდენად პრაგმატული იყო თქვენი გადაწყვეტილება იმ თანამდებობაზე წამოსვლის წინ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ გორში უკვე თქვენს მოსვლამდე საუბრობდნენ მომავალ კანდიდატზე გუბერნატორობისა, როგორც ცნობილია, მზადდება ცვლილება პროექტში კანონში გუბერნატორის დანიშვნის წესის შესახებ და აქ უკვე იყო საუბარი, რომ თამაზ შიოშვილი პარლამენტის დეპუტატი, რომელიც გორიდან არის და სიით გავიდა ეს პარლამენტში, აი ამ თანამდებობაზე მოიაზრებოდა. რამდენ ხანს შეიძლება ვთქვათ და ხო არ იქნებით მუდმივი შიშის ქვეშ და მუდმივი ასე ვთქვათ რაღაცა წრეხის ქვეშ იმის გამო რომ შეიძლება მალე შეიცვალოს კანონი და არანაირ გეგმის განხორციელების საშუალება აღარ მოგეცნო. არის საერთოდ მე ვფიქრობ საზოგადოების მოთხოვნაც და ჩვენი მეგობრების გარეთ, ქვეყნის გარეთ იქნება თუ შიგნით პოზიცია არის ის, რომ ჩვენ მოვახერხოთ არ უბრალოდ თანაცხოვრება, აქ არ არის ლაპარაკის პოლიტიკაზე იმაზე, რომ ერთმანეთს დახოცავთ თუ არ დახოცავთ, ხო? აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ მოვახერხოთ თანამშრომლობა ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. თქვენ იცით ალბათ, დღევანდელი პროცედურაც გულისხმობს იმას, რომ გუბერნატორი ინიშნება პრეზიდენტის მიერ პრემიერთან შეთანხმებით. ასე მოხდა. ხო, ახლა მე არ ვფიქრობ, რომ ეს სიტუაცია კიდევ უფრო გართულდეს და ეს ახალი ბრძოლის ომის ფრონტი ასე იგი გამოჩნდეს ეს გუბერნატორის თანამდებობაზე, ხო? მე ნამდვილად ვერ ვხედავ ამის ლოგიკურ არგუმენტს, რატომ უნდა შეიცვალოს ეს წესი, რაც არსებობს, იმიტომ რომ ეს არის პრეზიდენტის წმუნებული და ბუნებრივია ის პრეზიდენტი უნდა დანიშნოს. რაც შეეხება დანარჩენ თემებს, ანუ პრაგმატული იყო. ეს არის ისეთ სფეროა, სადაც პრაგმატიკა ნაკლები არის უფრო იდეების ერთგულება და რაღაც ხედვები, ხო? არის ბევრი ის მიზეზი, რომელიც მე მქონდა, რომ მიმეცა თანხმობა პრეზიდენტის ამ ძალიან მნიშვნელოვანი შემოთავაზების დროს და მოსულიყავი დამეწყვა მუშაობა. ჩემზე არ არის ცხადი დამოკიდებული ყველა ეს პოლიტიკური პროცესი, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს, მაგრამ იმ კონტექსტში, რომელშიც დღეს არის ქვეყანა, ჩემი პირადი პასუხისმგებლობა ვერნაირად ვერ მოვცემდა იმის უფლებას, რომ ამ ძალიან სერიოზულ გამოწვევაზე უარი მეთქვა და კანონზე მიმულები არ ვარ ახლა ეს პარლამენტი, ხო? როდის რა არის, თავარი არის, რომ მე არ ვიყავ ჩემ თავს იდენტიფიკაციას არ ვახდენ თანამდებობიდან გამომდინარე, ხო? იდენტიფიკაციას ვახდენ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე.
რომელიც არ იწყება სკამით და არ თავდება სკამით. თქვენი სულ დასაგებია, თუმცა რამდენად რეალურად შესაძლებელია თანამშრომლობა ახალ ხელისუფლებაში იმ პირობებში, რომელიც ქვეყანაში დღეში. რაიმე ბარიერი ხო მე არ გამიჯერდება ნამდვილად. ამ ერთი დღის განმავლობაში და მოწოდებ თქვენსაც, რომ თანამშრომლობა იყოს და მაგ ძალიან დიდი იმედი მაქვს. ჩვენ არა ვართ სამწუხარო დაწყობილები, არც პირადად მე და არც კლიენტად პოლიტიკური გუნდი. ვართ თანამშრომლობაზე დაწყობილები, ამის განცხადება არ არის გაკეთებული, ახლა ზოგ შეერა არც ზოგ არ შეერა, მაგრამ ჩვენ პროცესი უნდა შევხედოთ და დავუძინოთ თუ ეს მართლაც ასე. ანუ მართლა ძალიან მოკლედ როა გუშინ მოხვედით სამსახურში ამ ახალ პოსტზე, მაგრამ ხომ არ იყო მაინც უკვე კომუნიკაცია, ხომ არ მოასწარით იგივე ადგილობრივ თვითმმართველობასთან ან ძალოვან უწყებებთან და თქვენი პოზიცია გასაგებია. ისინი თუ არიან თანამშრომლობისთვის მზად. არ შემიძლია ხლამას პოსტი გაცეთ, მაშინ რაც გავაკეთე თანამშრომლებში და სამსახურში დაველაპარაკე, გავიცანი მოადგილეები, აპარატის თანამშრომლები, გარკვეული ინფორმაცია მივიღე არსებული მდგომარეობის შესახებ. სხვა კომუნიკაცია ჯერ არ მქონია, მაგრამ მალე დავიწყე. მიმოწები თუ მიიღეთ? ადგილობრივი თვითმმართველობები. არ გამხდარია მაგიდაზე ნამდვილად არაფერი. ბატონო, რამდენად იცნობთ შიდა ქართლის რეგიონს და აი ამ ეტაპზე თავად პრობლემა რა მიგაჩნიათ, რა მიმართულებით უნდა წარმოიდგინოს მუშაობა? რეგიონს ვიცნობ, მე თუნახიდან ვარ წარმოშობით, ტელევიზორმა გადაღებული რეგიონში, ახლა იცით ალბათ რომ წლის წინ მუშაობდი კიდევაც აქ, დაახლოებით 20 წლის განმავლობაში პროფესორად. ხოლმე აკადემიის რექტორი ვიყავი შემდეგ და რეგიონში ხშირად მიწევდა მოძრაობა, მაგრამ რა თქმა უნდა მე თუ ვარ აქაური და ვიცის პრობლემები, რომელიც ზოგადად ხალხს აწუხებს, ჩემი ოჯახია საცხოვრებს, შეიძლება ჰქონდეთ საშუალება რომ ენახოთ ტელევიზორს წინ. ის რა არის გარდა იმ ზოგადი თემების, რაც მე ვახსენე, ძალიან ბევრი კონკრეტული თემა, ხო? ახლა მაგალითად, როდესაც არის ნახავდით პრეზიდენტის პირველი დავალება იყო ის, რომ ყურადღება მიიქცეს რომ გაგრძელდეს საფრთხე არქივის აღდგენის პრობლემა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა ასეა, მე დავიცი ეს არის ჩემი ოჯახის პრობლემაც, სხვა ოჯახების პრობლემაც ხო. არის ბევრი ისეთი რაღაცა, რაც იყო დაწყებული, რომ ნახევრად გრძელდება. ეს არის ძალიან საინტერესო რეგიონი, ძალიან ისტორიული რეგიონი, ტურიზმის ძალიან ესეთი საინტერესო რეგიონი. და არის რამდენიმე მარტივი ნაბიჯი, რომლის გადადგმის შედეგადაც შეიძლება ეს აქტივობა გაიზარდოს. სოფლის მეურნეობით არის რეგიონი ცნობილი, მეხილეობა ძალიან განვითარებული, ძალიან პოპულარული მოდგმით ხალხის, ქართლის გუნდის განსაკუთრებული ადგილისწეველი ვარ მე და კომპანიები არიან დაინტერესებული ძალიან შეიძლება უფრო კარგად მოგიდონ ხელი, მაგრამ მე მაინც უფრო მნიშვნელოვნად მიმაჩნია ეგრეთ წოდებული საავტორო ღვინო, რაც არის თვითონ გლეხი ღვინოს აყენებს, იქ არის რაღაც საკონსულტაციო რაღაცები, რაც შეიძლება ჩვენ მოვიზიდოთ ხო, კონსულტაცია გავუსურვოთ ხალხს, ამას დაკავშირებით რომ რა უნდა დააყენოს ღვინო, რომელიც ძალიან კარგად იციან, არამედ იმას უნდა დაკავშირებით თუ როგორ შეიძლება ეს გადაიქცეს საბაზრო პროდუქტი, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. არის ბევრი სხვა რაღაც, ახლა მე ამაზე მოვუწევ ალბათ სპეციალურ პრესკონფერენციას ოთახის მერე, სადაც კონკრეტულად გეტყვით, კონკრეტული პრიორიტეტების შესახებ. ეს ყველაფერს მაინც ვერ მოვიცავ და მე რომ არ გამინაწყენდეს ამის გამო ჯობია თავი შევიკავო მოხმართ, თუმცა ეხლა შემიძლია კიდევ ბევრი რაღაც ჩამოვყოლო, მაგრამ იქ მაინც. თქვენ ახსენეთ შიშის ფაქტორი, ახსენეთ რას გულისხმობთ ამ შიშის ფაქტორში? ეს იყო ამ ახალი ხელისუფლებისადმი ხალხის შიშს გულისხმობთ, ამაზე რო განმარტოთ რას გულისხმობთ და მეორე ბალანსი ახსენეთ, ამაშიც რას გულისხმობთ, ანუ დააბალანსებთ ადგილობრივ თვითმმართველობას თქვენს კომპეტენციის ფარგლებში თუ რას ნიშნავს? შიში ვიგულისხმე ისაცებში გამარტე, მაგრამ აი კონკრეტულად გეტყვით, ახლა მე ნახავთ ერთ მანადეს კონდა არა მარტო ხშირად მოძრაობ რეგიონში, სახლი და მაგის გამო. და ვიცი რამდენიმე, უნდა არაერთი და ორი არამედ შეიძლება რამდენიმე ათეული შემთხვევაში ადამიანი ყვებიან უბრალოდ, თქვა ვიღაცას იათ, ვიღაცას გამარჯვების თვალს გიერიდება. თუმცა მე რაც თავი რო შეხვდებიან, არის პოლიციის ხდა, რო იცი რა, პოლიცია ვიღაც ფიქრებს არ ვიცი რაღაცა. ეს არ არის ჩანსაბი ამის შენარჩუნება არ შეიძლება. იმიტომ თქვი რომ ხელისუფლების ცვლილება არ აღმოჩნდა მეთქი, უებარი წამალი, აი ამ
ტენდენციის დასაძლევად. იმიტომ თვითონ საზოგადოების ხელშია. იყო, არის და იქნება. და ამაზე ჩვენ გვექნება ხშირი საუბარი. ეხლა საზოგადოებაში ჭირდება მექანიზმი ასევე, ხო, რის მეშვეობითაც თუ მას რაღაცა კონკრეტული რაღაც აზრხებს, რაღაცა ეშინია, იცოდეს როგორ გვარდება. ამ შემთხვევაში პრეზიდენტის უნებულის ადმინისტრაცია არის ეს მექანიზმი. და ჩვენ ნამდვილად ძალიან აქტიურად დაველაპარაკებით საზოგადოებას, ხელისუფლების ორგანოებს იმ ყველა კონკრეტული გამოვლენების შესახებ, რომელიც მიუღებელია ჩვენი ისტორიული მენტალიტეტიდან გამომდინარე, აღშერება ჩვენ ერთმანეთს გვეშინოდეს, გავუცხობროთ, უნდა ვერიდებოდეს ხო, ჩვენ უნდა ერთად ვიცხოვროთ და უნდა ატივცემოთ ერთმანეთს და უნდა გვესმოთ ჩვენ ვართ ერთი საზოგადოების წევრები. და თუ რამის გაკეთება გვინდა, ამის გაკეთება ერთად. და დანარჩენად შეეხება პოლიტიკურ იდეებს და პოლიტიკური ძალების ჭიდროს, ხო, ეს ბუნებრივი ისევ საზოგადოების წიაღში მიმდინარეობს, უნდა მიმდინარეობდეს. ამიტომ თუ ტრობის ფონში დავძლებთ და შიშის სინდრომს გავაკეთოთ, ხო, მაშინ ეს იქნება რაციონალური პროცესი და ეს არის სწორედ ის პროცესი, სადაც იმ პოლიტიკურ გუნდს, რომელსაც ამჟამად წარმოადგენენ, აქვს იმედი ქვეყნისა. ჩვენ ძალიან აღვნიშნეთ, რომ ხშირ შემთხვევაში სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლების წინაშე დგება ელემენტარული გადაადგილების პრობლემა, ასევე საკანცელარიო ნივთების შეძენის. თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენი განისაზღვრება დღეისათვის სამხარეო ადმინისტრაციის ბიუჯეტი, იმ შემთხვევაში თუ თქვენ დააყენეთ ფინანსთა სამინისტროს წინაშე დაახლოებით რამდენი პროცენტიანი მატება მიგექნიათ მიზანშეწონებად? ადრია ციფრებზე გელაპარაკობ, ბიუჯეტი არის 600 რაღაც ათასი, 700 ნაკლები მომდენ. და შეიძლება გადაადგილების საშუალებას ის რა არის? აქ არა ლაპარაკი იმაზე, რომ ჩემ მანქანას არ აქვს. აქ არის მაგალითად ლაპარაკი იმაზე, რომ აი მაგალითად თავის სამშობლო სამსახური. რომელიც საჭირო სამსახურია ძალიან მოსახლეობის ნებისმიერ პრობლემის მოგვარებაში ისინი აქტიურად ერთობიან ხოლმე. აი როგორც მე მითხრეთ, აქ დღეში მათ ლაპარაკიდან საწვავი და ჯერ არცაიდან ჩანს რაიმე ხმა იმისი, რომ დაუშვათ შეიძლება ეს გამოიყოს, რომ მათ უბრალოდ იძინებს პრობლემის ავტომატურად სამსახურში არ აქვს სასმელი წყალი, არ აქვს ფორმები. ბევრი ასეთი რაღაცა, ამას გოჭირდება მოგვარება, ეს არ არის დაუშვათ ჩემი არ ვინმეს პირადი ინტერესი, ეს არის ის საქმე, რომელიც ხალხს ჭირდება თვითონ, ეს ამ ტიპის სამსახურია, ხო? და მხოლოდ იმიტომ, რომ პირდაპირ ეხმარება გუბერნატორს, არ შეიძლება, რომ ამ სამსახურს შეექმნას პრობლემა. არანაირად არ შეიძლება. აქ მე თუ მკითხავს ვინმე, ახალ ხელისუფლებას უნდა გქონდეს შეჯიბრის ფილოსოფია ძველ ხელისუფლებასთან, იმ თვალსაზრისით თუ რამდენად უკეთეს პირობებს შექმნის და არა რაღაც ხელებზე გადაგრეხვის და უბრალოდ რაღაც ძირის გამოთქმის ხსელობა იმ სამსახურებზე, რომელიც ხალხს ჭირდება და არაპირადად მე ნამდვილად, ხო? ამიტომ ეს და ასეთი ტიპის რაღაცებს ვუშვით, აქ თვითონ ადმინისტრაციაში არის მსგავსი პრობლემები, ხანდახან ნამდვილად და ვაპირებ სადია ფინანსთა მინისტრთანაც, ადგილობრივი ქართველობის წარმომადგენლებთანაც ამაზე საუბარს, რომ ჩვენ შევხვდებით ელემენტარულად ეხლა იგივე არა თქვენ მკითხეთ, მე მგონი დამავიწყოთ პასუხი, რომ ბალანსი რა იგულისხმეთო. ბალანსი არის ეს, ბალანსი არ ნიშნავს იმას, რომ დაუშვათ იარაღი გავინაცვლოთ, ხო? ბალანსი იგულისხმობს სწორედ იმას, რომ თუ ერთი მხარე ელაპარაკება საზოგადოებას და მეორე მხრივ აქვს ინფორმაციის მიღების საშუალება, იგივენაირად უნდა ქონდეს ეს საშუალებები მეორე მხარეს, ხო? ეს არის ბალანსი. ბალანსი დგება თვითონ საზოგადოების წიაღში. და ამაზე ლაპარაკი და სხვა. და თქვენ ახსენეთ შეჩერებული პროექტების აუგუსტის. აი მაგალითად იგივე ხაშურის მინისტრის ქარხანა რომ მე ახლა კონკრეტულად არ ჩამოვიდე. მაშინ როდესაც ახალი ხელისუფლება ამბობს, რომ ამის ფუფუნება თანადაფინანსების ფუფუნება არ აქვს დღეს ხელისუფლებას, როგორ აპირებთ თქვათ ამ შეჩერებულ პროექტებზე მუშაობა და აღდგენა? ძალიან გლობალურად ვარგებ ამას, ერთადერთი გავინტერესდები უბრალოდ ხარჯები რა პრიორიტეტი არის განაწილებული და მე შევეკითხებ ხალხს ეს არის ის თუ არა ის რაც თვითონ ხალხს მეაშინეს სწორად ეს არის ეს. და ამის გარდა არის კიდევ ბევრი სხვა მექანიზმი ხა შეიძლება ჩვენ ვეცადოთ ასევე რაღაც დამატებითი სახსრების მოძიებას უბრალოდ ამას განსაკუთრებით დავიწყოთ მუშაობას კონკრეტულად და შემდეგ გამოჩნდება. ერთი შეკითხვა შეიძლება თქვენ შეგაცნოთ. ანუ თქვენ წინამორბედი არ გამოირჩეოდა მოსახლეობასთან კომუნიკაცია. თქვენ რას აპირებთ პირველ ეტაპზე? და მეორე კითხვა კიდევ საშთა სისტემაზე მინდა გკითხოთ ჟურნალისტებისთვის თქვენი მხრიდან თუ იქნება რაიმე გადადგმული ნაბიჯი რომ აი ეს დაირღვეს. კი ბატონო
პირველ კითხვაზე ესე იგი და მოქალაქეების მიღების საათებით გექნებათ კიდევ პირველ კითხვაზე გიპასუხოთ ზოგადად გუშინ რაღაც სავარაუდო სამუშაო სია გავაკეთეთ თანამშრომლებთან ერთად უბრალოდ დავიწყოთ როგორ გავაგრძელებთ უბრალოდ არ მინდა ესე ჩამოგიხვალოთ მაგრამ იქნება ძალიან აქტიური ეს პროცესი არა იმიტომ რომ დავუშვათ რაღაც კამერამ დააფიქსიროს ან რაღაც თვალს იმიტომ რომ უბრალოდ ინფორმაციას მარად ვერ მივიღებ თუ კონტაქტი არ გვექნა ვერ ვიმუშაობ ხო ეს არის რეალობა ხო რა შეეხება საშუალო სისტემას მე დღეს მოვიკითხე სხვადასხვა ეს რუსი მოგვარებულია და თუნდაც უნდა გუბერნატორთან დაკავშირება რასასახურის საშუალებით არასოდეს პრობლემა არ იქნება როგორც ვიცი საკადრო პოლიტიკასაც მიგეკითხოთ ყველა გუბერნატორი მობრძანდებოდა თავისი ხალხით აქ თავისი მოადგილეებით ნუ ერთი კაცი ყავთ ბუდვივად აქ დანარჩენი მოყავდა თქვენ რას აპირებთ არანაირი კონკრეტული გეგმა მას დაკავშირებით დღეს არ მაქვს მე გუშინ შევხვდი თანამშრომლებს როგორც გითხარით ძალიან კარგი შთაბეჭდილება გატოვა აპარატონ კლიენა მოადგილეების საკითხებში არანაირი კონკრეტული გეგმა არ მაქვს იმიტომ რომ აპარატმაც მოადგილეებმაც დატოვეს ძალიან ნორმალური შთაბეჭდილება ხალხი არის რომელიც ერთგვარ რეგიონის პრობლემებში თუ იქნება რაღაც ცვლილება ეს ისე იქნება გამომდინარე იმ ახალი რეალობებიდან რომელშიც ჩვენ გვიწევს მუშაობა იმიტომ რომ სამწუხაროდ მაგალითად იმის გამო რომ კომუნიკაცია ინფორმაციის მოწოდება ადმინისტრაციისათვის არ არის იმდენად აქტიური ხო თუნდაც რომ შევეცადოთ რომ ეს დაირღვეს ეს რეალობა ხო შეიძლება რომ თანამშრომლები ის საქმეს უნდა ყველას კონდეს თავის საქმე მაგრამ ჩვენ მოგვიწევს ალბათ მოვერგოთ იმ რეალობას რომელსაც გარემო გვთავაზობთ თუმცა მე მაქსიმალურად შევეცდები რომ ეს არ მოხდეს და უშუალოდ კონკრეტული ადამიანების ბედის ხარჯზე უბრალოდ შეიძლება რაღაც ტრანსფორმირება განიცადოს სისტემა მაგრამ ნახოთ როგორ იქნება კონკრეტულ კითხვას მიჭირს იმიტომ რომ რეალურად პირველი დღეა რაც მოვედი პროცესში უფრო გამოჩნდა მე არანაირი ასე კონკრეტული გეგმა რომ უშუალოდ საქმებელი დავასახმო არ ამყავს თუ იმას მოყვონ ეს იქნება აუცილებლად ძალიან კომპეტენტური ხალხი რომლებიც დასაქმებულები არიან კიდე მოლაპარაკებები მომიწევს იმანთან რომ დამხმარებლები თუ რა გადმოსვლას მაგრამ არანაირი კონკრეტული გეგმა დღეს არ მაქვს ალბათ ნუ მალე მექნება მაგრამ ჯერ არა ერთი შეკითხვაც კონკრეტული ინიციატივა ახალი ხელისუფლების ერგნეთის ბაზრობის გასვლასთან დაკავშირებით თქვენ პირადი პოზიცია როგორია აი ამ საკითხში თქვენი ადმინისტრაციის პოზიცია ვიცით გაჟღერებული აქვს სხვადასხვა დროს ხელისუფლებას პოზიცია ჩემი შეიძლება ერთადერთი ჩემი აზრით ჩვენ შევეცდებით აი ამ პროექტთან დაკავშირებით ყველა არგუმენტი უთხრათ ხალხს და პოზიციას მოვისმენთ მათგან. აი როგორ პოზიციას მოვისმენთ არგუმენტი როგორ პოზიციას ხო პოზიციას დავუშვებთ ხარს. არგუმენტები არ იქნება დამალული, ეს არ იქნება რაღაცა შეცდომაში შეყვანისმცემლობა, ჩვენ ძალიან ღიად, ძალიან გახსნილად ხალხს დავალაპარაკებით და აუხსნით ყველა იმ არგუმენტს თუ კონტრარგუმენტს, რომელიც ამ პროექტთან დაკავშირებით არსებობს. ახლა ეს ახლა გამოგონება არ მომიწევს ამის საკითხი, იმიტომ რომ არაერთხელ თქმულა, მაგრამ ჩვენ არგუმენტებს ერთად მოვუყრეთ თავს და ესე გავაკეთებთ. ფოტოშოპის საერთო საქმიანაზე გოხსამუშაო და დაზიანებულია და ჟურნალისტებს სამფლოს დაგიანებდა თურქეთთან. ერთი კონკრეტული კითხვა. ასე იქნება. Facebook-ის გვერდი ძალიან აქტიური. ალბათ ჩვენ საკუთარ ვიდეოებსაც ალბათ ხომ ხანდახან Facebook-ზე, იმიტომ რომ არის ადგილები, სადაც ჩვენ ვიდეოებს და ჟურნალისტები არ არიან, მაგრამ თუნდაც საინტერესოა ჩვენს გვექნება ეს პრაქტიკა. ასე რომ მე ძალიან ესეთი აქტიური თანამშრომლობის მეგობრობის სურვილი და იმედი მაქვს რამდენად. დებულებაში ასეთი რამ გიწერიათ რომ თუ საკრებულომ არ მიიღო გადაწყვეტილება, ну არასასურველი ამ შემთხვევაში თქვენთვის, შეიძლება ამ გადაწყვეტილების თქვენი მხრიდან გაპროტესტება და შემდეგ საკრებულოს დათხოვნის დაყენებაც კი ამ თხოვნის დაყენება. აი რა უნდა იყოს ისეთი რომ თუ გამოიყენებთ აი ამ მუხლს. ყველაფერი არის დამოკიდებული კონკრეტულ სიტუაციაზე და იმაზე თუ ის კონკრეტული თემა, რომელიც შეიძლება თქვენ სხვას კონდეს კითხვა, ხო რამდენად საზიანო არის დაუშვათ საქმისთვის, საზოგადოებისთვის, მოსახლეობისთვის, ხო ხა ასე მე ვიკითხავ გადაწყვეტილებას, რომ ავიღოთ ხმალივით ვიქნებდეს უფლებოსილებ ნაბუდად, არა პირიქით.
პირიქით ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ეს არ გახდეს საჭირო. ეს არის პოზიცია. ასე კი, მადლობა.